ახნის ცნობილი ხდება, რომ ლევან ბეჟაშვილი გადადგა სახელმწიფო აუდიტის, ანუ ძველი კონტროლის პალატის ხელმძღვანელმა გადადგომის შესახებ განცხადება რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. აუდიტის სამსახურში ბეჟაშვილის საგანგებო ბრიფინგი უკვე დასრულებულია. Სადმიდის ბეჟაშვილი და რა გახდა პოსტიდან წასვლის მიზეზი. იმედა დარსალია დაესწრო ლევან ბეჟაშვილის საგანგებო ბრიფინგს, დაისახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. იმედა გისმენთ, რას აცხადებს ბეჟაშვილი სადმიდისის კონტროლის პალატიდან. ინფორმაციას გიდასტურებთ, ლევან ბეჟაშვილი გადადგა დაკავებული თანამდებობიდან. ეს გახლავთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გენერალური აუდიტორის თანამდებობა, რომელიც ყოფილი კონტროლის პალატის უკვე ყოფილი თავმჯდომარე იყო. მიზეზად მან დაასახელა ის, რომ ის უნდა დაეხმაროს კახეთში დაზარალებულ მოსახლეობას, რაც ლოგიკურად აჩენს, ეჭვებს, რომ შესაძლოა ლევან ბეჟაშვილი მაჟორიტარობის კანდიდატი გახდეს ნაციონალური მოძრაობიდან. ვიღე გადაწყვეტილება, დავტოვო თბილისის კომფორტული მაღალი თანამდებობა და გვერდში დაუდგე ჩემს კახეთს, ჩემს კახელებს და ჩემს მეგობრებთან ერთად ჩემი მომავალი საქმიანობა დაუკავშირო გაჭირებაში მყოფ ხალხს ზრუნვას. ბუნებრივია, ეს არ იყო იოლი გადაწყვეტილება, მაგრამ დღეს ჩვენ ხალხს ჭირდება განსაკუთრებული ზრუნვა, ჭირდება გვერდში დგომა და ეს უფრო მეტი პასუხისგებლობა, ვიდრე ნებისმიერი სხვა თანამდებობა. ამიტომ დღეს შესაბამისი გადაწყვეტილება გაიგზავნება პარლამენტის ბიუროში და პარლამენტი იმჯელებს უახლოეს დღეებში ამ გადაწყვეტილების თავს. ჯერჯერობით თანამდებობაზე არ არის საუბარი, პირიქით პოლიტიკაში დღეს ამ გადაწყვეტილების პრაქტიკულად ბრუნდება პოლიტიკაში. დღევანდელი გადაწყვეტილება მე მომცე საშუალებას ნებისმიერი პოზიციიდან დავეხმარო ჩემს კახეთს, ჩემს კახელებს. მე შეგახსენებთ, რომ დღეს ლევან ბეჟაშვილმა ჟურნალისტების არც ერთ შეკითხვას არ უპასუხა. ასევე შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი თანამდებობიდან გადადგა. ეს ყო პირდაპირ ჩართვა სახელმწიფო აუდიტის შენობიდან და იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო აუდიტის, ანუ ძველი კონტროლის პალატის ხელმძღვანელი ლევან ბეჟაშვილი გადადგა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ ის კახეთში სტიქი დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად მიდის.